საქართველოს პრეზიდენტი პარლამენტის ქუთაისში გადატანა სამირანის მიერ ღმერთისთვის ცეცხლის მოტაცებასთან აიგივებს. Ეს განცხადება სააკაშვილმა ქუთაისში ახლად გასულ საავადმყოფოში სტუმრობისას განაცხადა. Მისი შეფასებით ამ ნაბიჯით პოლიტიკური ძალაუფლება ერთ ქუჩაზე მცხოვრებ ერთსა და იმავე ცხვირაწეულ ხალხს გამოსტაცეს. Სააკაშვილის განცხადებით ყველაფერი იყო ერთ ადგილზე და იქ წყდებოდა ყველაფერი. სააკაშვილმა ის ოპონენტებიც გააკრიტიკა, რომლებსაც პარლამენტის თბილისში დარჩენა სურთ. პრეზიდენტი აცხადებს, რომ ქუთაისი ახალი საქართველოს სიმბოლოა. Ჩვენ პოლიტიკური ძალაუფლება გამოვტაცეთ ერთი და იგივე ქუჩაზე მცხოვრებ ერთი და იგივე ხალხს, ცხვირაწეულებს ასეც. ჯანდაცვა ადრე ჰქონდათ მარტო მათ. Და როგორც ამირანმა მოსტაცა ცეცხლი ღმერთებს, ასევე ჩვენ ჯანდაცვა მოვტაცეთ ხელიდან ერთ მუჭე ელიტას და მოგიყვანეთ თქვენ და მოგიტანეთ ამ ექიმებთან ერთად, რომლებიც ადრე ბევრად ვუდა ჩვენ მდგომარეობაში.